Mobilta skola. გამარჯობა, ეთერში ამ შობელთა სკოლა, გადაცემას პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი მანენა მახარაძე უძღვება. თქვენ გვისმენთ ახლა ჩვენ საზოგადოებრივი რადიოს ტალღაზე FM 104 და შეგიძლიათ გვიყუროთ ინტერნეტით საიტზე რადიო 1.lg და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონებზე 240 91 92 და 240 92 92. რევმატოიდული დაავადებებით გამოწვეული თვალის დაავადებებზე გვექნება ჩვენ დღეს საუბარი. ეს რევმატიზმი და რევმატული დაავადებები თვალის სხვადასხვა მიზეზებში მნიშვნელოვან ადგილს იჭერენ და ძალიან ბევრი ფორმა და გამოვლინებები აქვს ამ თვალის დაავადებებს და ამ საკითხებში დღეს პედიატრი, რევმატოლოგი მაია ლეკიშვილი და ოფთალმოლოგი მარინა რამაზაშვილი გაგვარკვევენ. გამარჯობათ ქალბატონებს. დიდი მადლობა, რომ თქვენ ძვირფასი დრო დაგვითმეთ და მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. ქალბატონო მაია, თქვენ მე შესავალში, როდესაც ჩვენ საუბრობდით ამ თემაზე, გამისწორეთ შეცდომა და მითხარით, რომ რევმატიზმი და რევმატული დაავადებები არ არის სწორი ჩემი მხრიდან ნათქვამი, მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანებს სწორედ ასე აღიქვამენ რევმატიზმს როგორც ცალკე დაავადებად. მოდით კიდევ ერთხელ ჩამოვყალიბდეთ. საქართველოში თითქმის ყველა სახსრის ტკივილის დაზიანებას არატომღაც არქმევენ რევმატიზმს და ეს არ არის მხოლოდ მოსახლე ობი შეცდომა, არამედ საკმაოდ ხშირად არის ესეთი პროფესიული ადამიანების შეცდომაც კი. რევმატიზმი, რა თქმა უნდა, მიეკუთნება რევმატოლოგიურ დაავადებებს, მაგრამ ეს არის მასში შემავალი ერთ-ერთი დაავადება მხოლოდ და მეტი არაფერი. რევმატოლოგიაში დაახლოებით 120 დაავადებაზე მეტი შედის და ერთ-ერთი ამავლობაში ემატება ეს ნოზოლოგიები, იმიტომ რომ რევმატოლოგია საკმაოდ ახალი დარგი არის სხვა მეფთან შედარებით. და ეს ჩამონათვალი ისაა ცალკე გამოყოფილი. ახლა ეს ჩამონათვალი იზრდება და მათ შორის რევმატიზმი არის ერთადერთი დაავადება, რომლის გამომწვევი მიზეზიც ვიცით. ამიტომაც ის შეძლება და ხო თან და ამიტომაც სულ ყველა რატომღაც ყველანაირ გამომვლინებას ეძახის რევმატიზმი. აი რა იწვევს, რა ცნობილი ყოფილი, მოდით გითხარით. რევმატიზმი იწვევს ა ჯგუფის ბეტა ჰემოლიზური სტრეპტოკოკი, ეს არის ინფექცია, რომელიც მათ შეიძლება დააზიანოს როგორც სახსრები, ასევე გული. ეს არის ხანგრძლივად მიმდინარე ინფექციის ფონზე განვითარებული, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი როლს თამაშობს აუტოიმუნური პროცესი და თვითონ მასპინძელი ის ინფექცია, ვისთანაც მოხდა, იმიტომ რომ არსებობს ესეთი მიმიკრია, მიდრეკილება, ესეთი ამ შემთხვევაში ასეთ ადამიანებს უვითარდებათ უკვე პროცესი, რომელმაც დააზიანა გული, რომელმაც დააზიანა სახსარი და მოითხოვს აუცილებლად შესაბამის მკურნალობას. ქალბატონო მაია, ამიტომ არის ალბათ სწორედ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ პედიატრები, თუ კი ბავშვს აქვს ხშირი ანგინები, რომელიც გამოწვეულია სწორედ აჯგუფის სტრეპტოკოკით და ასევე დაავადება ქუნთრუშა, რომელიც ასევე სტრეპტოკოკული ინფექცია. რატომ აქცევენ ამას პოპულარდებას განსაკუთრებით? სტრეპტოკოკული ინფექცია არის სხვადასხვა ტიპის. იმის მიხედვით, თუ რომელი შტამი არის ორგანიზმში მოხვედრილი, შესაძლებელია განვითარდეს სხვადასხვა დაავადებები, მათ შორის თირკმლის დაზიანებით მიმდინარე, გულის დაზიანებით მიმდინარე, მათ შორის რევმატიზმი და ასე შემდეგ. მას ჭირდება შესაბამისი მკურნალობა და არაერთდღიანი და ორდღიანი ანტიბიოტიკოთერაპია, არამედ სრულად ჩატარებული ანტიბიოტიკოთერაპიის კურსი და შემდგომი მონიტორინგი, რომ შემდგომი გართულებებისგან დავიცვათ ბავშვის ორგანიზმი. ამიტომაც არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. თუმცა რევმატოლოგიაში არის ძალიან ბევრი და საკმაოდ ესეთი რთულად მიმდინარე დაავადებები, რომელთაც რასაც ჩვენ დავარქვით ახლა რევმატული დაავადებები, არა? რევმატული დაავადებები, რომელსაც ყურადღებას ნაკლებად აქცევენ, თუმცა
თუმცა ისინი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია კიდევ. მოდით ზოგადად ჩამოთვალოთ, ნუ თქვენ მზად რო 120 ხო 120 ჩამოთვალოთ, მაგრამ ძალიან ბევრი არის და მათ შორის ძალიან ბევრი არის იშვიათი დაავადებები, რომელიც შეიძლება საქართველოს სულ ერთი ან ორი შემთხვევა იყოს და მეტი არა განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, მაგრამ მაგალითად იუვენილური რევმატოიდული ართრიტი, რომელიც საკმაოდ ფართოდ გავრცელებული დაავადებაა და სხვადასხვანაირ ფორმებით მიმდინარეობს, მისთვის იუვენილური იმიტომ რომ ბავშვთა ასაკშია 16 წლამდე ასაკში ბავშვებში. კონტინგენტი შესაძლებელია იყოს ნებისმიერი, შეიძლება ეს იყოს თვეების ბავშვი, შესაძლებელია იყოს უკვე გაცლებით უფრო დიდი ასაკის და მოზარდი ბავშვი. ესე იგი მიზეზი არ ვიცით, ხო? მიზეზი მისი გამომწვევი არ ვიცით და პირდაპირ განმარტებაში ხალხ ესეთი რომლის მიზეზიც უცნობია. გაბატონო მაია, მოდით თუ შეიძლება მსმენელებისთვის რო იყოს ეს ყურადსაღები, ჩამოვთვალოთ ზოგადი ნიშნები, რა ახასიათებს რევმატულ დაავადებებს ზოგადად. რევმატული დაავადება, იმიტომ რომ ალბათ ყველა დაავადებას კიდე პლუს თავისი სპექტრი არის, მათ შორის არის უფრო უპირატესად ართრიტი მიმდინარე, არის შემაერთებელი ქსოვილის სისტემური დაზიანებით მიმდინარე დაავადებები, არის ვასკულიტების დიდი ჯგუფი, რომლისთვისაც რა თქმა უნდა ყველასთვის თავისი ისი დამახასიათებელი ძირთადი ნიშანი. კი, დამატებით, მაგრამ ზოგადი. თუმცა თუ როდის უნდა მიიტანოს ექიმა ან მშობელმა ეჭვი რევმატულ დაავადებაზე, ეს არის ხანგძლივი, არა მოტივირებული ცხელება, რომლის მიზეზი ჩვეულებრივი კვლევით ვერ დადგინდა. ესე გაურკვეველი წარმოშობის წარმოშობის მორეციდივე ტემპერატურა, რომლის მიზესაც ასევე პერიოდულად მეორდება. სახსრის ტკივილი, შეშუპება, ან ხშირად არის სამწუხაროდ, რომ მშობელი ამჩნევს პრობლემას, როდესაც უკვე კონტრაქტურა განვითარებული და მოძრაობა შეზღუდულია. და ამ ეტაპზე მოყავთ ბავშვები. ძალიან მნიშვნელოვანია კანის შეფასება და ამ კანზე დაკვირვება. იმიტომ რომ რევმატულ დაავადებებს აქვს ძალიან ფართო სპექტრი კანის გამოვლინებების მხრივ. შესაძლებელია იყოს ნებისმიერი ტიპის გამონაყარი, შესაძლებელია იყოს სისჩაქცევები. თუ მითუმეტეს ეს რა ტიპის არის ეს სისჩაქცევები, რომ შეამჩნიოს ჩვეულმა? ან სიურჯეებია თუ სიზრძარღვევი სხივები ვეთ? ესეთი ზემოდან მოწეული ტელიანგი ექტაზიებით დამახასიათებელია ჩვენი დაავადებებისთვის, თუმცა ეს ძალიან იშვიათი რამ არის. გარდა ამისა, ესე იგი ჩალურჯებები? ჩალურჯებები, ეს არის ვასკულიტის ერთ-ერთი გამოვლინება და ჰემორაგიული ვასკულიტი არც თუ ის შივიათი დაავადება არის ჩვენი სპექტრიდან, რომელიც სწრაფ ჩარევას მოითხოვს აუცილებლად. ანუ ჭვალი, გულისცემა, ასეთი გულზე უსტე აი რაღაც დავიღალე იძახის დადიოდა და ითხოვს ხშირად ხელში აყვანას. განსაკუთრებით ეს ეხება მცირე ასაკის ბავშვებს, რომლებიც ვერ გამოხატავენ თავის შეგრძნებებს. აქტ დილის შეზღუდვა და დილაობით უჭირ საწოლიდან ადგომა. შეიძლება არ ამბობდეს მტკივა, მაგრამ არის შებოჭილი, არის შეზღუდული. განსაკუთრებით რევით ასე მნიშვნელოვანია ესე თინეიჯერულ ასაკში წელის ტკივილისთვის ყურადღების მიქცევა, იმიტომ რომ შესაძლებელია იყებოდეს ამ ასაკში რევმატული დაავადებები, რომელიც მერე საკმაოდ აი იგივე მანკილოზირებელი სპონდილოართრიტი, რომელიც ასევე თვალის დაზიანებასაც იწვევს და ძალიან ესეთი მძიმეთ მიმდინარე დაავადება და დაახლოებით 50%-ში ბავშვთა ასაკში იწყება. აი ეს თქვათ გულისცემა, მოვარდნები, ქოშინი, ოფლიანობა. და შეიძლება იყოს ესეც. შეიძლება. ანუ ყველაფერი თვალის ყურის მისაქცევია ყურადღების. რევმატიული დაავადებები საერთოდ მოიცავს დაავადებებს, რომლის დროსაც ზიანდება შემაერთებელი ქსოვილი. შემაერთებელი ქსოვილი გვაქვს აბსოლუტურად ყველა ორგანოში. შესაბამისად, გამოვლინება შესაძლებელი იყოს ყველანაირი.
თმის მხრივ უჭნაწლავის მხრივაც რა თქმა უნდა მათ შორის შესაძლებელია იყოს მუცლის ტკივილი, ღებინება, სისხლიანი განავალი, გულის მხრივ რაიმე ჩივილები, სუნთქვის გაძნელება, კლაპვის გაძნელება. ამ შემთხვევაში ალბათ თქვენ იმდენ მიზეზებს თვლით, რომ კარგი პედიატრი უნდა იყოს ყურადღებით, რომ გააკეთოს აქცენტირება და დიფერენციაცია მოახდინოს, საით გააგზავნოს ბავშვი რომელ სპეციალისტთან. მარინა, ხშირად ოფთალმოლოგთან ვიზიტის დროს პაციენტები ართვლიან საჭიროდ, რომ ოფთალმოლოგს, თვალის ექიმს მოუყვნენ იმ უსიამოვნო შეგრძნებებზე, რაც ახლა ქალბატონმა მაიამ ჩამოთვალა, და არის შემთხვევები, როდესაც სწორედ ოკულისტი მიიტანს ხოლმე ეჭვს რევმატულ დაავადებებზე, რომ ეს თვალის დაავადება, რაზეც თქვენ თქვათ მოგმართათ პაციენტმა, გამოწვეული შეიძლება იყოს რევმატული დაავადების რაღაც ფორმით. რა შემთხვევაში უსვენთ ამ ტიპის კითხვებს თქვენთან მოსულ პაციენტის მშობელს ალბათ ამ შემთხვევაში, ხო? მოგესალმებით. კი ბატონო, ხშირად არის ბავშვი მოდის ჩვეულებრივი ბანალური კონექტივით. ანუ თვალი გაუწითლდა, შეშუპებული აქვს, ან რაღაცა ჩაქცევა დაინახა მშობელმა, მოიყვანა. და ხშირად შეიძლება ეს იყოს მანიფესტაცია, ან უკვე შორსდასული რემატოიდული პრობლემა, რომელსაც მშობელმა ყურადღება ვერ მიაქციეს. როგორ იღებთ ეჭვი, როგორ გიჭდებათ? თუმცა დღეს უკვე ძალიან მომზადებული მშობლები მოდიან. პრინციპში ძალიან ხშირად ბევრმა უკვე იცის, რომ ის ხო არ აქვს, ეს ხო არ აქვს, დაკითხული აქვს ინტერნეტში, სადღაც ნახეს, მოიციეს და ასე შემდეგ. მაგრამ კონექტივიტი ხო შეიძლება უბრალოდ რაღაც ვირუსმაც კი გამოიწვიოს. აი თქვენ როგორ ეჭვდებით ხოლმე, რომ აი რევმატიულისკენ აიღოთ გეზი? როდესაც არის ჩვეულებრივი კონექტივიტი ბანალური, ის უფრო მარტივი შემადგენლობისა, ასე ვთქვათ. და როდესაც ხედავთ, აი მაგალითად გაწითლებულია მარტო ვთქვათ ოდნავ კონექტივა, ცოტა შეშუპებული აქვს რაღაცა გამონადენი. მაგრამ ამ დროს ამას თუ სტანდარტული აქვს მაგალითად წინასაკანში შემღრევა, ან რაღაცა შეხორცებები სულ მცირე, ან რაღაც უკვე მაშინ ეს უკვე აღარ არის კონექტივიტი, იქნებ ცუში განგაშიზარებია დასაკვირელი აუცილებლად. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უნდა გაგზავნოს სპეციალისტთან. და რამდენად მნიშვნელოვანი ყოფილი, როდესაც აქვს ბავშვი კონექტივიტი და ბავშვი მშობელმა სახლში არ ჩაუტაროს ურნალობა და მიაკითხოს? ამ შემთხვევაში უკვე ოფთალმოლოგის ვალია, იმიტომ რომ შეიძლება რომ ახლოს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მე შეიძლება სიმპტომატიურად დავუნიშნო თვალის ურნალობა, მაგრამ აუცილებლად გავაგზავნი რევმატოლოგთან, იმიტომ რომ ეს არის ძირითადი პროცესის რაღაც ლოკალური გამოვლინება, იმიტომ რომ ეს სისტემური დაავადება, რევმატოიდული დაავადებები, როგორც ქალბატონმა იამზანა, და ამიტომ თვალი მისი მხოლოდ ერთ-ერთი ნაწილია. შეიძლება ეს იყოს, მე მას როგორც ოფთალმოლოგი ვერ უყურნალებ ზოგადად. სულად მკურნალობა არის აქ არის ორი პროფესიონალის ნაწილი აუცილებლად, იმიტომ რომ ადგილობრივი მკურნალობა ძალიან მნიშვნელოვანია და გვეხმარება ჩვენ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში უნდა სისტემური მკურნალობა ხდებოდეს თვითონ დაავადებას, აი ამტის ხეულების და იმის შეჩერება თუ არ მოხდა, რამდენიც არ დაუმკურნალოს აზრიანად. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დადგეს დიაგნოზი თქვენთვის და შემდეგ უკვე ერთად, არა? მე შემიძლია მივიღო მხოლოდ ხანმოკლე რევიზია და ამ ბავშვს ასე თქვა შეაბრუნებს რაღაცა პერიოდის შემდეგ ეს, და უფრო მძიმე იქნება ეს შებრუნება. ამიტომ დიდი დანაშაულია, რომ ოფთალმოლოგმა არ გაგზავნოს სუსტად დანიშნულების მიხედვით ძირითადი დაავადების სამკურნალო სპეციალისტთან ეს პაციენტი. რევმატული დაავადებების თვალის მხრივ კიდევ რომელი გამოვლინებები აქვთ? აი თვალში არ რევმატულ დაავადებებს კიდევ რა გამოვლინებები ხდება თქვენ? ყველაზე თვალში საცემი ასე. მაგრამ მარინა, მოდით უპასუხოთ ჩვენს მსმენელს, უკავშირდებიან ტელეფონით. და გავაგზავნოთ შემდეგ ამ თემაზე გაითიშა? კარგი, დაველოდებით მაშინ დავიწყოთ ჩვენ საუბარი. რომელ დაავადებებს ჩამოთვლით თქვენ, რომელსაც თქვათ აი რევმატული დაავადებები? იყოს თვალში საცემი ეს თვალის გამოვლინებები და არის ასე ვთქვათ ფარული, რომელიც შეიძლება უკვე ძალიან გვიან სტადიაზე ვნახოთ. თვალში საცემი ეს არის უფრო ზედაპირული, რაც არის თქვათ კონექტივიტის კლერიტიდი, ან კერატიტი რაღაცა ისეთი, რაც რასაც ხედავს და რაც ფიზიკურად აწუხებს. თვალის შიგნით ტკივილი თუ ახლა იქ არ არის რაღაც თვალში გაწნევის აწევა, ან რაღაცა სერიოზული რაღაცა, და უგრძნობელია ეს. და ამიტომ უგრძნობი არის ის, რასაც შობელი შეამჩნევს და ბავშვი რასაც დაიშიმებს. აი ზარი გვაქეთაში და გვიკავშირდა მსმენელი, მოდით უპასუხოთ. გისმენთ?
გამარჯობათ. ცხოვრობს დიღომში პირველ სართულზე, საკმაოდ ნესტიან ბინაში. ჰყავს სამი შვილი. არიან თუ არა ბავშვები რევმატიზმის დაავადების რისკის ქვეშ? და აქედან ერთ-ერთ ცოტა ვამჩნევ, რომ მხედველობის პრობლემაც აქვს და არის თუ არა დაკავშირებული ამ დაავადებასთან ეს. იცით რა არის ქალბატონო, ნესტი როგორც ასეთი ცალკე რევმატულ დაავადებას რა თქმა უნდა არიწევს. მაგრამ გავრცელებულია ეს ხალხში. კი, ხალხში არ ძალიან ეს გავრცელებული. გარემო პირობები უკვე განვითარებულ დაავადებაზე, რა თქმა უნდა, ზემოქმედებას ახდენს მერე. იმიტომ რომ ასეთ პაციენტებს, ვისაც აქვს რევმატოიდული ართრიტი, იგივე ან შემართთავაზე ქსოვის სისტემის დაზიანება, გაცილებით უფრო უჭირთ ესეთ ნესტიან ცივ გარემოში ცხოვრება, იმიტომ რომ იქა ეს ხანგრძლივობა, შებოჭილობის, ტკივილის იმის უფრო მეტი არის. გადაციებას, გადახურებას აქ რაღაცა ესეთი გამშვები მექანიზმში განიხილება. ხელშემწყობი. ხელშემწყობი. თუმცა ნესტი არც გადაციებაში და ესეთ სტრესულ მდგომარეობად არ ითვლება და არც გადახურება ამ იმაში არ შედის. აი მხედველობის პრობლემას რომ მიძახით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა მიმართოთ ოფთალმოლოგს. ყველა მხედველობის პრობლემა რა თქმა უნდა რევმატოიდური დაავადება არ არის და მისახედი არის. აი თუ ოფთალმოლოგი ჩათვლის, რომ იქ რაღაცა ისეთი ცვლილებები არის და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სამწუხაროდ მოსახლეობა თვლის, რომ ოფთალმოლოგთან მივიდა, უნდა მხედველობა შეიმოწმოს. ოფთალმოლოგიური გასინჯვა ძალიან ბევრ ეტაპებს მოიცავს თავის მხრივ და მათ შორის რევმატოლოგიის მხრივ არის მოთხოვნა, რომ ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს ნაპრალოვანი სანათით. ანუ უნდა დაგთვალიერდეს უკანა კამერაც, რომ ზუსტად შეფასდეს რევმატოლოგიური მხრივ არის რაიმე დარღვევა თუ არ არის რაიმე დარღვევა. ამიტომ ასეთმა ადამიანმა უნდა მიმართოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ოფთალმოლოგს, თუ სხვა რევმატოლოგიური ჩივილები არ გააჩნია. დიდი მადლობა ზარისთვის. გვაქვს კიდევ ზარი ეთერში? რედაქტორს ვეკითხები, გვაქვს კიდევ ზარი? შევიყვანოთ ზარი. კი ბატონო, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო. არ ყოფილა ზარი, კარგით. დავაგრძელოთ. მარინა, თქვენ საუბრობდით, ჩვენ ჩამოვთვალოთ უნდა ახლა თვალის რევმატული დაავადების მიზეზით გამოწვეული თვალის დაავადებები და მე ვლაპარაკობდი ჯერ სიმპტომატიკაზე, რომელიც შეიძლება ძალიან ყურადსაღები იყოს, იმიტომ რომ ის რასაც მშობელი შეამჩნევს, რომ დროზე მოახდინოს რეაგირება. ხშირად არის, რომ ეს არის ოფთალმოლოგთან მოდის და ახლა რატო უნდა გავაგზავნო მე ოფთალმოლოგმა რევმატოლოგთან ადამიანი? რა თქმა უნდა, როგორც კი დაინახავ იმის მინიშნებას, რომ აქ შეიძლება იყოს რაღაცა კიდევ დამატებით სხვა რევმატოლოგიური, მაგალითად შესაბამისი კითხვები უნდა დაუსვა ახლა, რაც შეეხება შეზღუდვას, სიცხიანობას, იგივე შეიძლება ენას დაუთვალიერო, ნახო აქ რა ხდება და ამის მიხედვით ნადები ხო არ არის ამ ხრივ? კი. არა, არის ციფელი ენა კავასაკის დაავადებისთვის. კავასაკის დაავადებისთვის ეს არის ძალიან ესეთ სწრაფად მისახედი, ასე ვთქვით, დაავადება, რომელიც ძალიან პირველ ეტაპზე რომ დამხდეს შესაბამისი მკურნალობა, თორემ მერე შედეგი გაცილებით უფრო და რა არის მისი სიმპტომი? მისი სიმპტომი არის ეს ცხელება, არის კონიუნქტივიტი, არის გამონაყარი, სხვადასხვა ტიპის შესაძლებელია იყოს, პირის ღრუს ლორწოვანის დაზიანება ახასიათებს, ესეთი ჟოლოსფერი, მარწყვისფერი. ეს კუნთრუშასაც სხვა ახასიათებს? ხო, ცოტა სხვანაირი. აი ტუჩები აქვთ და ხეთქილი და სისხლმდენი, ლიმფური კვანძები შეიძლება იყოს გადიდებული და ახასიათებს კიდევ ესეთი ხელების და ფეხების, ხელის გულების და ფეხის გულების სიწითლე და შეშუპება და ამ ხელების და ფეხების შეშუპება. ეს არის ესეთი კლასიკურად მიმდინარე, თუმცა შესაძლებელია ეს კავასაკის დაავადება აქვს ასევე თვალზე განვითარება. უვეიტი ახასიათებს, თუმცა უვეიტი შეიძლება განვითარდეს, მაგრამ აი ესეთ შესამჩნევი სიმპტომი ეს არის კონიუნქტივიტი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მკურნალობა პირველი 10 დღის განმავლობაში ჩატარდეს და ამ შემთხვევაში აი ჩვენ როცა ჩვენმა განყოფილებმა დაიწყო მუშაობა და სულ ერთი შემთხვევა კავასაკის დაავადების და ჩვენ
განყოფილებაში დაისო ფაქტიურად ის პირველი დიაგნოზი. Თუმცა მე აი ძალიან ფართე სწავლებები იყო რაღაც სპეციალური კონფერენციები და ისინი და ამჟამად საკმაოდ ბევრი დიაგნოზი ისმევა უკვე კავასაკის დაავადების, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან ესე კარგად იგივე ოფთალმოლოგები აქცევენ ამას ყურადღებას, ინფექციონისტები ძალიან კარგად. იმიტომ რომ ნუ ექიმებმა გაუზიარეთ თქვენი გამოცდილება ერთმანეთს და ეს გასწორება. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდგომი დიაგნოსტირებისთვის. იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში რაც უფრო მალე ჩატარდა მკურნალობა, დაახლოებით 50-დან 75%-ში უმჯობესდება გამოსავალი. ხდება გულის კორონარული სიზარღვების დაზიანება და რაც უფრო სწრაფად და პირველ ეტაპზე ჩაატარებ მკურნალობას, მით უფრო ნაკლები იქნება ეს პროცენტი დაზიანების. მარინა, თქვენ ახლა მე მინდოდა რომ თქვენ ჩამოგეთვალათ მაინც ის დაზიანებები, რომელსაც რევმატული დაავადებები იწვევენ თვალის მხრივ. კი, რომ მივყეთ თვალს. მაგრამ მოდით კიდევ ზარი ახლა გიკავშირდებიან, უპასუხოთ. დიაგნოზით მოგესალმებით. ბიჭი არის 8 წლის, აღმოაჩინა რევმატული დაავადება, რომელიც გამოიხატება სახსრების ტკივილით. და თქვენ რა თქმა უნდა მკურნალობთ. ხო, მაინტერესებს პროფილაქტიკის მიზნით ხომ არ გავასინჯოთ ბავშვი თვალის ექიმს? ქალბატონო, რა ქვია თქვენ დაავადებას? ესე რევმატული დაავადება სახსრების ტკივილით. მე ბებია ვარ გენაცვალე და ასა ზუსტად ვერ გეტყვით, უბრალოდ აი მომენტი. არის იუვენილური რევმატოიდული ართრიტი, არის დიაქტიული ართრიტი. ვაი მაგას რევმატული მკურნალობთ, ქალბატონო? მკურნალობთ, კი, მაგრამ მე იცით რა არის, მოდით ასეთი პასუხი გავცეთ, ვინაიდან ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, როდესაც არის რევმატული. მნიშვნელოვანი რა დაავადება ზეალაპარაკი, თუმცა ყველა ასეთ პაციენტს მინიმუმ ერთხელ მაინც ეკუთვნის ოფთალმოლოგთან ვიზიტი და დიაგნოზის მიხედვით მე 3 თვეში ერთხელ ან 6 თვეში ერთხელ. ამიტომ ეს უნდა შეათანხმოთ თქვენს ექიმთან, ვისთანაც მკურნალობთ. პირველ რიგში ეს დამოკიდებული არის ასე გადაეცით მშობლებს იმაზე, თუ რა დიაგნოზი აქვს თქვენ შვილიშვილს. მარინა, მოდით გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი. სამწუხაროდ ბებიები უფრო ხშირად გვირეკავენ, მშობლები სამსახურში არიან ალბათ, მაგრამ ბებიები ხო ისეთ როგორ წუხართ ჩვენს უყვალანი განსაკუთრებულად, ყველაფერი უნდა ვიცოდეთ. ფლის ჩვენ დაავადებებს, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს რევმატულმა დაავადებებმა. ახლა თვალს რომ მივყვეთ სისტემურად გარედან შიგნით, შეიძლება მოიცვიოს მისი თითქმის ყველა შრეები. დაწყებული რქოვანიდან, კონიუნქტივა, მისი ყველა გარსები, ეს ტენონის კაფსულა. რქოვანაც კი შეიძლება დააზიანოს. ეს კონიუნქტივიდი კი შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა. ტენონის კაფსულა, რომელიც წინა უკანა ბარიერია თვალის, ეს ტენონიტები, აი მე ამოწერილი მაქვს, ირიტი და ირიტოციკლიტი. ეს რომელი ნაწილის ანთება? ირიტი და ირიტოციკლიტი, ეს არის ფერადი გარსის ანთება, ძალიან ხშირია განსაკუთრებით საწყის სტადიებში. გამოიხატება იმაში, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება ბავშვი შეეცვალოს მაგალითად ფერადი გარსის ფერი, ერთზე მაინც ხშირი თუ ამ წვანდება ესეთი ანთების დროს ის ხოლმე ახასიათებს ტკივილის ხათაშორის თვალის ერის და ირიტოციკლიტს. მის უფრო შიგნით არის უკვე მინისებური სხეულის ანთება, შეიძლება იყოს ვიტრიიტი, შეიძლება იყოს უვეალური ანუ სისცარღოვანი ქსელის ანთება, უვეიტი რასაც ქვია. აი უვეიტები, დიახ, რა არის ეს? ეს არის სისცარღოვანი გარსის ანთება. დიახ, შეიძლება იყოს ხედელობის ნერვის ნერვამდე წავიწევს ანუ და აქ ბადურას წავიკითხე ხო ხო ბადურას, რა თქმა უნდა, რეტინიტები არის. შეიძლება იყოს კომბინაცია ერთი ან რამდენიმე შეთანხმებული, ამ თლიანად იყოს. უფრო შორეულ სტადიებზე, უკანშებულზე გამოიწვის მაგალითად კატარაქტა, შეიძლება იყოს მეორადი გლაუკომა. მისი მიზეზი შეიძლება ეს მივიდეს თვალის დაკარგვამდე, კი ბადურის ჩამოშლა და ასე შემდეგ. ძალიან და დაბრუნებაში ბრმავენდეთ შეიძლება მივიდეს აქ? კი, ხშირად, კი. და ძალიან ხშირია, ძალიან ხშირია ესეთი აი უმადური დაავადება, მაგალითად აი მისი ყოველგვარი ქირურგიული ჩარევა შემდგომში მაგალითად იწევს ძალიან აი აქტიური შეხორცებებით მიმდინარეობს ეს პროცესი და შეიძლება მიმდინარეობდეს ოპერაციის შემდგომი გართულებები. ძალიან ხშირია, ამიტომ ძნელია გარანტიის მიცემა ასეთ პაციენტზე ოპერაციაზე, ეს რომ მიშველია. თან აუცილებლად ამ შემთხვევაში პარალელურად ძირითადი დაავადების მისიაში ან ანთების დროს არ შეიძლება კატეგორიულად ანთების პერიოდში გაკეთებული ეს გაცილებით უფრო უარესია. კი,
კი და ამ შემთხვევაში ესე იგი უნდა ვეცადოთ ჩვენ რაც შეიძლება მალე მივაღწიოთ რემისიას და რაც შეიძლება ხანგრძლივი იყოს ეს რემისია. ყოველი შემდგომი გამეორება წეღან აღნიშნე ანუ შემდეგი პულსი ამ დაავადების უფრო მძიმე დაზიანებას ანიჭებს თვალს. Упро რთულად მიმდინარეა. Ай, საინტერესო, წავედ მიმდინარე რევმატიზმისაგან განსხვავებითო, ქრონიკულად პასუხი ვიცით, მაგრამ მაიც თქვათ ამაზეც. Ай, ამოვიკითხე ეს. ლატენტურად ანუ წყნარად მიმდინარე რევმატიზმი უფრო მეტ დაზიანებას იწვევს. გასაგებია რატომაც, მაგრამ მოდით გავუსვათ ხაზე. გასაგებია, იმიტომ რომ პრინციპში, როდესაც არის ლატენტურად ანუ დუნეთ მიმდინარე, ჩუმად მიმდინარე ეს პროცესი, მაშინ ხშირად იწვევს ხოლმე თვალის უკან ნაწილს, უვეალური გარსის სანთებას, სისხლოვანი გარსის სანთებას, რომელიც თვალი ჩანს გარდტკივილით არ ვიდება ჩივილი არ აქვს დიახ მისი თვალის პერიფერიული შიგნით პერიფერიული ნაწილის გარეთან ნაწილის დაზიანება არც მხედველობის ჩივილს არ იწვევს სანამ ცენტრალური ნაწილი არ დაზიანდება ცენტრალური მხედველობის არეა დაზიანდება შეიძლება ძალიან სერიოზული შედეგები სერიოზული სურათით მოვიდეს პაციენტი უკვე ძალიან ძიმე დაზიანებული მხედველობა ქონდეს ერთეული 100%-იანი მხედველობა ქონდეს ცენტრალურ მხედველობას არ შეხებია მაგრამ ამ პაციენტს შეიძლება 64-ში მხედველობა დაუზიანდეს კატასტროფულად და ეს არ და მივიყვანე ექიმთან და შემდეგ ბავშვს ესეთი რაღაცა დაემართა დაეცა მხედველობა ეს იმის ბრალი კი არ იყო რომ ექიმად სულად უყურნალო არამედ რომ იმდენად მძიმე იყო მისი პროცესი რომ ის ადგილიღა იყო დარჩენილი მხედველი და უბრალოდ ანთებამ და პროცესმა ის ადგილი დააზიანა ძალიან სწრაფად იმიტომ რომ დიდი იყო მოცულობა პროცესის თვითონ თვალში აი თვალის მიოზიტიც ყოფილა ერთ-ერთი გამოვლინება და აი რანაირია სიმპტომი როგორია? შეიძლება დაემართოს მაგალითად რომელიღაცა კუნთმა გადაძალა ანთებას და ეს მიოზიტი ტკივილს არნიშნავს, იმიტომ რომ მიოზიტები გამოგია ჩვენს ხოლმე. ყოველთვის აუცილებელი არ არის ეს ტკივილით იყოს. ანუ უცებ შეიძლება ჩობელმა შეამჩნიოს, რომ ბავშვს თვალი დაუელამდა და ეს ის იყოს ერთ-ერთი მიზეზი. არის პაციენტები, რომელიც იუვენილური რევმატოიდული ართრიტის დიაგნოზით, უკვე არიციან, რომ ეს დაავადება აქვთ, მოდიან ჩვენთან ოფთალმოლოგისგან და პირველად მიმართავენ ოფთალმოლოგს იმიტომ რომ ფაქტიურად დაკარგა მხედველობა. იქამდე ჩივილი ფაქტიურად არ ქონიათ. არა ტკივილი, არა გამონადენი, არა სიცითლე და სამწუხაროდ შესაძლებელია დაახლოებით 50%-ში ეს დაავადება ასე მიმდინარეობდეს, რომ საერთოდ ვერაფერი შეამჩნიოს მშობელმა. იგივე აი იმ ბებიას კითხვიდან გამომდინარე. აუცილებელია ამ შემთხვევაში რევმატოლოგთან თუ არის პირველ რიგში მისული და იქ აქვს რევმატიული დაავადების დიაგნოზი, ოღონდ გააჩნია რა თქმა უნდა დიაგნოზი, ზოგიერთ შემთხვევაში თვალის დაზიანება გაცილებით უფრო ნაკლებ პროცენტში ხდება, მაგრამ თუ ეს არის სახსრი თვინდინარე, მით უმეტეს აუცილებლად ოფთალმოლოგის მეთვალყურეობა საჭიროა. რა სახსრები მკივავს ხოთაშორის? კი, ბებია იძახის, რომ სახსრების მხრივ აქვს პრობლემა. შესაბამისად, ესეთი პაციენტი ჩივილის და მიუხედავად აუცილებლად საჭიროებს ოფთალმოლოგის მეთვალყურეობას. აი, ჩვენ ჩამოვთვალეთ მარინა რამდენი ირიტი, ირიტოციკლიტი, ტენონიტები, უვეიტები, ნუ კარგით, არ არის სკლერა, მაინც ყველამ ვიცით რა არის, ხომ? და სკლერიტის ყოფილია, ხომ? ამ გამოწვეული ძალიან მნიშვნელოვანი დაზიანება განსაკუთრებით ვასკულიტების დროს. ეს თვალის სკლერა არის? თვალის აი რო შევხედოთ გვაქვს თვალის კაკალი რომელიც არის ფერი, ასე ვთქვა და დანარჩენი თეთრია. აუ თვალის თვალის გარსი რომელსაც უჭირავს თვალი როგორც სტრუქტურა, ეს არის პრინციპში სკლერას უჭირავს. მისი კარკასია სკლერა. და მისი ანთება იწვევს ხშირად არის ხოლმე მასზე ასეთი გრანულომა ვითარდება რაღაც როგორც ჩირქოვანი ანთება შეიძლება მისი გახრეტა გამოიწვიოს სკლერის ამ გრანულომა რევმატოიდულმა რომელიც ეპისკლერიტს ახასიათებს მაგალითად ანუ ეპისკლერიტი არის სკლერის ზედაპირის ანთება რომელიც უფრო ნაკლებად ცუდია ვიდრე სკლერიტი, უფრო ღრმათ არის, მაგრამ არც ერთი კარგი არ არის. როგორც კინახავს სკლერიტს, რომელიც მორიციდივია. ეს პრინციპში ჩემი პაციენტია იმ ხრივ, რომ მე ის სიმპტომატიკა ჩაუქროთ, ორი სიმწუთას უნდა გავაგზავნო მე რევმატოლოგთან. დიახ. და კარგი, ეს ჩამოვთვალეთ, ალბათ კიდე სხვა დაავადებებიც არის, მაგრამ მოდით ძალიან ნუ შევაშინებთ ჩობლეს, მაგრამ ყურადღება კი უნდა. ჯობია შეშიდეს. ჯობია შეშიდეს. მიიღო ფრაზი ელაპარაკი. აი, თქვა შევნიშნეთ ეს ნიშნები. როგორია მკურნალობა? ეხლა მე ვიცი, რომ თქვენ ალბათ რა თქმა უნდა ერთად უმკურნალოთ. მოდით ზარს უპასუხოთ. კიდევ ერთი ზარი გვაქვს და შემდეგ მკურნალობაზე ვისაუბროთ. რამდენად შედეგიანია ეს მკურნალობა, გისმენთ?
გამარჯობა, ცოტა ხმა მაღალს შეიძლება? რევმატიზმით დაავადებულ ბავშვებს ხომ არ აქვთ რაიმე სახელმწიფო დახმარება? არა, ბატონო, მე როგორც ვიცი, რაიმე პროგრამა რევმატიზმით დაავადებულ პაციენტებზე არ არის. რევმატოიდული ართრიტით დაავადებულ პაციენტებზე არის პროგრამა, რომელიც ამ შემთხვევაში უზრუნველყოფს ბიოლოგიური პრეპარატით ამ პაციენტებს. შეიძლება ქალბატონი რევმატიზმს ამბობს უბრალოდ იმ გაგებით, რაც ჩვენ ვიხმარეთ და ალბათ ამ შემთხვევაში არის პროგრამა, რომელიც საბედნიეროდ ანუ რევმატულ დაავადებებში არის რაღაც პროგრამა. იუვენილური რევმატოიდული ართრიტის დროს პაციენტებისთვის, რომელსაც უკვე ჭირდება ბიოლოგიური პრეპარატი, ეს ძალიან ძვირადღირებული ბოლო ეტაპის ფაქტიურად ჯერჯერობით პრეპარატია, რომელსაც სახელმწიფო უზრუნველყოფს ამ შემთხვევაში. აღრიცხვაზე ალდის ალბათ პაციენტის. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ეს პაციენტი არის რევმატოლოგთან აღრიცხვაზე. უნდა დადასტურდეს, რომ ეს პაციენტი საჭიროებს ამ პრეპარატს, იმიტომ რომ იქამდე არის რაღაცა ეტაპები, ეს არ არის პირველი რიგის მკურნალობა, იქამდე უნდა გავლილი ქონდეს ყველა ეტაპი და ის წინაწამლები უნდა იყოს არაეფექტური და შემდგომ გადადის უკვე ამ ეტაპზე და მერე უკვე სახელმწიფო ანუ რაღაც კომისია, რომელიც ამას ადგენს ალბათ, არა? კი, ეს არის უკვე რევმატოლოგების სუფთა ესეთი ვიწრო კომპეტენცია. და სად უნდა მიმართოს ამით დაინტერესებულმა მშობელმა? სად ხდება ეს ყველაფერი? ეს ჯერ ხდება რევმატოლოგთან, რომელიც თუ დასვავს ამ დიაგნოზს და დაიწყებს შესაბამის მკურნალობას და ჩათვლის, რომ ჭირდება ესა და ეს წამალი და მერე ხდება სამინისტროსთვის მიმართვა. ანუ კერძოდ იმ რევმატოლოგი ან ცალკე რევმატოლოგიური ცენტრი ხო არ არსებობს? არსებობს რევმატოლოგიური ცენტრი, ეს არის იაშვილის კლინიკაში. არსებობს რევმატოლოგები, რომლებიც არის სხვადასხვა კლინიკებში, თუმცა ცენტრი როგორც ასეთი ბავშთა რევმატოლოგიური ცენტრი არის, სადაც თქვენ ხართ, სადაც არის ასევე განყოფილება რევმატოლოგიური, არის სტაციონარიც და არის ამბულატორიული მომსახურება. კარგით. მარინა, ესე იგი ჩვენ უბრუნდებით ახლა მკურნალობას. ამდენი ვისაუბრეთ, შევაშინეთ მშობლები, უყურადღება გავამახვილეთ საკითხებზე. გასაგებია, ვინ მკურნალობს ახლა? აქ პედიატრი ალბათ თავის თავზე ამ საკითხს ვერ აიღებს. დაუცილებლად ვიწრო სპეციალისტთან გადაამისამართეს. მე ასე ვთვლი, რომ როდესაც არის ეს ოფთალმოლოგიური პრობლემა ჩართული, ოფთალმოლოგი იღებს თავის წილ ოფთალმოლოგის მხარის კურირებას, მაგრამ ძირითადად მიყავს რევმატოლოგს. ასევე როგორც იმ პაციენტს, თუ არა ოფთალმოლოგიური პრობლემა აქვს, მაგრამ არამედ აქვს სხვა ყურის პრობლემა ან რაღაცა, რომელიც ასევე არის ხოლმე, იქაც თავისხმევ, მაგრამ მაინც პარადი მიყავს რევმატოლოგს ამ შემთხვევაში. რევმატოლოგს, ქალბატონო მაია, თუ პლუს რევმატოლოგთან ერთად კიდევ ის სპეციალისტები თუ რომელი ორგანო არის ამ შემთხვევაში რისკის ქვეშ? ამ რევმატოლოგიური დაავადებების დროს შეიძლება ნებისმიერი ორგანო დაზიანდეს. შესაბამისად ჩვენ მუდმივად ვართ ეს პარალელურ რეჟიმში, ეს პაციენტი შესაძლებელია საჭიროებდეს ორთოპედის დახმარებას, ქირურგის დახმარებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის რეაბილიტაციის გავლა ასეთი პაციენტებისთვის, რომ შეინარჩუნოს ცხოვრების ნორმალური რითმი. გჭირდება კარდიოლოგი, რა თქმა უნდა, იგივე ვასკულიტების, იგივე რევმატიზმის შემთხვევაში, გასტროენტეროლოგი, ჰეპატოლოგი, აი იგივე ოფთალმოლოგთან მიმართ. კი, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის რევმატოლოგის მეთვალყურეობა და რევმატოლოგის მიერ დანიშნული მკურნალობა. თუმცა არის შემთხვევები, რომ ჩვენი მხრიდან კურნალობის ფონზე სახსარი უკვე არის მართული, არანაირი ისეთი გამოვლინება არა, მაგრამ თვალის მხრივ არის პროგრესირება. და როგორ ერთმანეთს უკვე ერთმანეთთან გვაქვს ყოველთვის ესეთი კავშირი, რომ უნდა მკურნალობა, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მხრიდან ის ბავშვი არის უკეთესად, მკურნალობა უნდა შეიცვალოს და იგი უნდა გადავიდეს შემდგომ ეტაპზე, რომ არ დაკარგოს ამ პაციენტმა მხედველობა. და ძალიან ხდება მხედველობის დაკარგვა და ნუ რა თქმა უნდა, თუ კი არ იქნა მიქცეული ყურადღება, მაგრამ მაინც გითხარით ამ ჩამონათვალი რო ქონდა თვალის დაავადებების, რომელიც გამოწვეულია რევმატული დაავადებების მიზეზით, როგორია მკურნალობის ტაქტიკა და როგორ რამდენად შედეგიანია?
მკურნალობის ტაქტიკა ადრეულ პერიოდში დაწყებული საკმაოდ შედეგიანია. მოდით უპასუხოთ კიდევ ზარ, ძალიან გვეხოცება ჩვენი რედაქტორი, რომ მივიღოთ ეს ზარი. გისმენთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა, გასაგებია. გამარჯობა. ასეთი ორი შემთხვევა მაქვს. თვალისისა შიყვთან ადრე რო ვერ გამოიკლეს პატრონი და შიყვის გართულება ფრიჭერს თვალის დაზიანებას, ხედელობას და რემატიული თუ მარილებისაგან თუ გამოდის ის დაავადება, თუ გრძელდება თუ ჩალკი არის კარიოზული დაავადება სისხლძარღვთან, ფეხების ვარიკოზული ალბათ. აი თუ რა ერთი კავშირი აქვს თუ ცალცაკია და ამაზე თუ რამეა რომელიმე ზი ყურადღება ცალკე. მადლობთ. აჰა, ცოტა რთული შეკითხვა არის. ესე იგი თუ აქვს კავშირი, მე მგონი აქ ასაკთან გვაქვს ჩვენ კავშირი უფრო, იმიტომ რომ იმდენი დაავადება ჩამოთვალა ქალბატონმა. ხო, დიახ. აჰა. ეხა მოკლედ რომ გავცეთ ქალბატონს პასუხი, დიახ. რაც შეეხება ხო ფარისებული ჭიყვის პრობლემებთან დაკავშირებით, თუ ეს არის რაღაც ტოქსიური ჭიყვი, რომელსაც თან გამოყვა, თან მოყვა როგორც გართულება ეგზოფთალმი, ანუ თვალები რო გარვეღარე ხუჭებად და გარეთ გადმოდის. გადმოკარგული თვალები რო გავაყევით. დიახ. ამ შემთხვევაში ხშირად არის მხოლოდ ქირურგიული მკურნალობა. ანუ ჯერ უნდა ფარისებურ ჯირყვალს მიექცეს ყურადღება. მე თავისთავად, დიახ, ბარო, ხშირად არის რომ ფარისებურ ჯირყვალი პრობლემა აღარ არის. დიახ, რჩება ეს, რომელიც უკვე ქირურგიის საკითხია. რაც შეეხება ვენების პრობლემას და ასე შემდეგ, ამას უკვე ალბათ თავისი სპეციალისტი ყავს, რომელიც მიაქცეს ყურადღება ჯირვანად, ახლა რემატოლოგთან რა კავშირი აქვს ამას. ვენების პრობლემას ალბათ სავარაუდოდ ართროს გულისხმობდა მარილებთან დაკავშირებით. ესეც ამ შემთხვევაში თუ ართროზი და თვალის დაზიანება ერთმანეთთან ასეთ კავშირში არ არის. არ ჩვენ დავთხოვოთ ქალბატონს, რომ ჩვენ რადიოს საზოგადოებრივ რადიოს აქვს გადაცემა ოჯახის ექიმი, სადაც ძალიან კარგი სპეციალისტები მოდიან და ჯობია რომ დარეკოს იმ გადაცემაში და ზუსტად სპეციალისტი გასცემს პასუხს, ჩვენ მაინც ბავშვებზე ვსაუბრობთ დღეს. მარინა, როგორია მკურნალობის შედეგები თქვენთან? კი, მკურნალობის შედეგები, როგორც წეღან მოგვიგეს. და მკურნალობის რაფორმებს რას აკეთებს? რა თქმა უნდა, ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად დროულად დაიწყო ეს მკურნალობა. თუ მოვიდა მაშინ, როდესაც სულ დასაწყისია, ჯერ არ არის ჩამოყალიბებული თვალის მეორადი ცვლილებები, მაშინ რემატოლოგთან ერთად, რომელიც ძირითად დაავადების კუპირებას გააკეთებს დროულად, თვალის სიმპტომატიკა მარტივი მოსახსნელია. ანუ მარტო სიმპტომატიკა თუ დაზიანებაც არის? მე ვიცახი ჯერ სანამ არის ძალიან მარტივი შემთხვევა. თუ არის დაზიანება, დაზიანება გააჩნია, ხა რა დაზიანებაა? თუ გვაქვს მაგალითად შეხორცებული ფერადი გარსი ბროლთან ან წინასაკანთან, შეიძლება მისი მედიკამენტოზური მოხსნას საწყის სტადიებში ხო არსებობს ამლები? ხო, შეიძლება ათების საწინააღმდეგო კი ბატონო, შეიძლება ესეც მოხსნა. რა თქმა უნდა, ესეც ძირითადი დაავადების კუპირებასთან ერთად, თორე თუ ძირითადი დაავადების კუპირება რემატოიდული პროცესის არ მოხდა, აქ ოფთალმოლოგი უძლური იქნება ამ შემთხვევაში. თუ არის უფრო ძლიერი დაზიანებები თვალის შიგნით მიმდინარე პროცესები, მისი დაზიანება, მისი კუპირებაც საკმაოდ კარგად არის შესაძლებელი. დღეს არსებობს ისეთი პრეპარატები, მეტატრექსატით, პულს თერაპიით, არის მთელი რიგი სქემები მკურნალობის, რომელიც მოახდენს ამ პროცესის კუპირებას. ხშირად მოსვლია პაციენტი, უფრო მოსწილ პაციენტზე ვიტყოდი ახლა მაგალითად, ვისაც ჰქონდა თვალის ძალიან რთული ფეხშეტის დაავადებაზე ყო ლაპარაკი ძალიან ძიმე ფორმა ჰქონდა, მას უკურნალებია ზოგადი პულს თერაპიით, რომელიც ჭირდებოდა ამას და მითხრა რომ მეორე წელიო მეორეო სახსრები აღარ ამდგიოდაო. Ну, რა თქმა უნდა, ეს ხო ერთიანი სისტემა ორგანიზმი და როდესაც ერთი სისტემის პრობლემით არის გამოწვეული იმისის და ამისის დაზიანება, ყველაფერზე მოქმედებს ეს. ხო, მაგრამ ასეთი ხალხი ხშირად არის, რომ ბევრი უკვე არ ახცევს ყურადღებას. ამ თავის პრობლემა ხშირად მიყურადება იციან, გამივლის ესე ის, მაგრამ ეს ყველაფერი არის ძალიან ცუდი შემდგომისათვის. რაც შეეხება თვალის ისეთ დაავადებებს, რომლებიც გამოწვეულია უკვე ძიმე სტრუქტურული ცვლილებებით, მაგალითად კატარაქტა დაეწყო პაციენტს ან უკვე მეორადად. ანუ შეიძლება კატარაქტას განვითარდეს რემატული დაავადება. კი. როგორც დაავადების გამო და თვალის დაზიანების შემდგომი გართულებების გამო. ბავშვთან ასაკში ვიძახი, კი. ან შესაძლებელია იგივე კურნალობის ფონზე, იმიტომ რომ წამლებს, რომელიც იხმარება ამ დაავადების ამკურნალოდ, ახასიათებს თავისი გვერდითი მოვლენა თვალის მხრივ. ზარი გოგს კიდევ ერთაში მოდით მოვისმინოთ.
არ არის ზარი? აჰა, გასაგებია. კარგით, 2 წუთი დარჩა ჩვენი გადაცემის დამთავრებამდე და ქირურგიული ჩარევა თუ არის ხოლმე ხდება საჭირო, ასეთი კონდალო ჩარევა საჭიროა, მაგრამ როგორც ხალბატონმა აი ამბზანა, მხოლოდ და მხოლოდ ცი პერიოდში, რემისიის პერიოდში, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც არ არის აქტიური ძირითადი პროცესი. მაგრამ არის შემთხვევები, რომელიც სწორედ ამას მოითხოვს. კი, მოითხოვს, მაგრამ როგორც არ უნდა მოითხოვდეს, თუ არის აქტიური პროცესი, ყველა ქირურგია იქნება უფრო უარესი შედეგის მიღებისათვის განწერული. არ შეიძლება. ანუ ჯერ უნდა ჩაცნარდეს თვითონ რევმატული პროცესი. უნდა ჩაცნარდეს, უნდა რემისია ქვია ამ შემთხვევაში, როდესაც ლაბორატორიული მაჩვენებელი არის ნორმაში, არაა ტკივილი, არაა გამოხატული სხვა არანაირი გამოვლინებები. რა თქმა უნდა, ეს არის წამლით მიღწეული, მაგრამ მიღწეული რემისია და ამ შემთხვევაში უკვე ერთობლივად დგება ის საკითხი, რომ შესაძლებელია ქირურგიული ოპერაციის ჩატარება ამ შემთხვევაში თუ არ შეიძლება. გაცილებით მნიშვნელოვანი უკეთესია დაველოდოთ და გავაკეთოთ ამ კარგ პერიოდში ოპერაცია და დავიცვათ შემდგომი გამწვავებისგან, ვიდრე გაკეთდეს ხოლმე ზიანი სპონტანი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისათვის. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ ნამდვილად დასკვნა, რომ არც ერთი ჩივილი მშობელს არ უნდა გამორჩეს ყურადღებიდან და თვალთახედვიდან, ბავშვის უნდა იყოს მშობლის ყურადღების ქვეშ და დროულად მიმართული აი ამ რთულ ამ გართულებებსაც გადავრჩებით, რასაც ქვია რევმატული დაავადებებით გამოწვეული თვალის დაზიანებები. მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს დღევანდელ კონსულტანტებს. ეს იყო პედიატრი რევმატოლოგი მაია ლეკიშვილი, მადლობთ ქალბატონო მაია, და დიდი მადლობა მარინე ოფთალმოლოგი მარინე რამაზაშვილი გვიწევდა დღეს ასევე კონსულტაციას. მანანა მახარაძე უძღვებოდა გადაცემას პირდაპირ ეთერში, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, რედაქტორი ფატი თევდორაშვილი გახლდათ. მომავალ 4 შაბათს ჩვენ კვლავ გვექნება გაკვეთილი მშობელთა სკოლაში. მშობელთა სკოლა.